拍。გილოცავთ, გილოცავთ დღევანდელ დღეს, ულოცავთ თქვენ მშობლებს, მშობლებს გილოცავთ. და ბედნიერებას, დღესდღეობას, მზეგრძელობას და მაგარი ბავშვები ხართ ძალიან. და ლამაზები ხართ ყველა და ერთი თხოვნა მაქვს. ერთი კოლექტიური სურათი არ გადავიღოთ? გადავიღოთ? აი ყველა რაიონის გამგებელი და საკრებულოს თავმჯდომარე მოგიყვანეთ თან. მთელი კახეთისა. ყველას მინდა მიულოცო დღევანდელი დღე ყველა ბავშვს. დღეს ლაგოდეგში არაერთი ღონისძიება იმართება. ბავშვს დღისთვის მიძღვნილი. დღეს მიმყოფები ცეკა მუზეუმის შენობაში, სადაც ასევე ეს ღონისძიება ტარდება და ჩვენთან ერთად ამ ღონისძიებას ესწრება კახეთის გუბერნატორი, ყველა გამგებელი კახეთის, ასევე საკრებულოს თავმჯდომარე. და მინდა ყველა ბავშვს მიულოცო და მრავალი ესეთი ლამაზი ღონისძიებით შეხვედროდეთ დღევანდელ დღეს. ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ყველანაირად ვცდილობთ, რომ ჩვენი ბავშვებისთვის მომავალი ხვალინდელი დღე უფრო უკეთესი იყოს, ვიდრე დღევანდელია. ძალას და ღონეს ჩვენი ხელისუფლება არიშურებს ამისთვის. ეს აისახება იმაში, რომ ძალიან დიდ თანხებს დებს, რომ ბაღები გარემონტეს, კარგი პირობები იყოს ჩვენი ბავშვების განათლებისთვის. ცენტრალური ხელისუფლებაც სკოლის დონეზე, უნივერსიტეტის დონეზე ყველანაირად ცდილობს, რომ უკეთესი გახადოს განათლების სისტემა. გამოიხატება ეს ციგნების უფასო გადაცემაში, გამოიხატება ეს უფასო უნივერსიტეტის უფასო ფაკულტეტებში და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ეს ძალისხმევები გაგრძელდება და უფრო უკეთესი ხვალინდელი დღე ექნება ჩვენ ბავშვებს. კიდევ ერთხელ ულოცავ ლაგოდეხის ბავშვებს, მთელი კახეთის და საქართველოს ბავშვებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს.